მოგესალმებით ყველას მარნეულიდან. ჩვენი მაჟორიტარი ჩამოვიყვანეთ აქ გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად და ასევე მინდა გავაგრძელოთ ჩვენი სერიები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდება რეალურად, როგორ აკეთებს სახელმწიფო ფულს ხალხის ფულით. ჩემს უკან არის სპორტული სკოლა, თითქოს დიდი არაფერი, ესაა მარნეულის სპორტული სკოლა, რომელიც სახელმწიფო დაფინანსებაზე არის. Და როცა ვსაუბრობ ჩვენ საიდან ნავიღოთ სესხის სუბსიდირების თანხები, ჩვენ ვსაუბრობთ ტენდერების კორუფციული სისტემიდან. Და მე აგიხსნით ახლა ამ პატარა მაგალითზე და მერე თქვენ რატო არ ყავის სპორტი საქართველოში და ზოგადად ხდება ძალიან მარტივი რაღაც. ჩვენ ტურისტული კომპანია გვაქვს, სადაც მივიღეთ მონაწილეობა აი ამ სკოლის ტენდერში. 110,000 ლარიან ტენდერში, რომელიც იყო პრაქტიკულად, ძალიან მოკლედ რო გითხრათ, შეუძლებელი იქ შესვლა. ჩვენ მაინც შევედით და განვახორციელოთ ის რა მოთხოვნებიც ჰქონდათ. ჰქონდათ სამასკოლანი სასტუმრო, სასწავლი მოთხოვნები, ხორციელი საჭმელი და ასე შემდეგ. 180 ბავშვი უნდა ზბორებზე გაგვეშვა დასასვენებლად ბაკურიანში და ბორჯომში. ესენი დასაკეთებდნენ რეალურად. აცხადებდნენ პრაქტიკულად შეუძლებელ ტენდერს. იმ ტენდერს მე არავინ არ ასრულებდა. ანუ ბავშვები ყავდათ შეყრილი რამის შავ კარკასში, ბაკურიანში მიყავდათ, ბაკურიანში და ბორჯომში. ქელეხისთვის მაგიდები და სკამები როა, ის იმას შეყრიდნენ აი იმ ეგრეთ წოდებულ სასტუმროში. ამზადებდნენ რაღაც ქვაბები, ყველაფერი თვითონ ჩამოქონდათ. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ 110,000 ლარიდან 80,000 ლარამდე მინიმუმ იდებდნენ ჯიბეში. ეს არის რეალობა დღევანდელი საქართველოსი. ამიტომ როცა ვიძახით, რომ 118 ადგილზე ვართ სოფლიოს ერთულ მოსახლეზე შემოსავლით, აი ამის გამოა. რამდენ ამხელა დაფინანსება აქვს სპორტის სამინისტროს, რომელიც განათლების სამინისტროს ნაწილი არის. 500 მილიონზე მეტი ყოველწლიურად. რა მეტყობა საქართველოს სპორტს? საწყალ ბავშვებზე აკეთებენ ფულს, საწყალ ბავშვებზე. აი დახეულებით, მე რო ვიყავ ბორჯომში და ბაკურიანში ასული, დახეულები დაგლე, აი ჩვენ სოფლის ბავშვებზე არც იცოდნენ იმათმა, როცა მწვრთნელებს ველაპარაკე, არც იცოდნენ საერთოდ, რომ რა 110,000 ლარიო, კაცო. ჩვენ იმ წელს 2017 წელი იყო, ბავშვები იყვნენ, ბედნიერების მწვერვალზე იყვნენ ეს ბავშვები. ამიტომ ძალიან მარტივი თემა არის, უნდა მოვიდეს სუფთა ხალხი, უნდა გაფორზე მეტი ფული იხარჯება, უმაღლესი კლასის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს გენეტიკაში. ხუმრობით რომ ვისაუბროთ, 500 მილიონია, 500 მილიონი ყოველწლიურად, ორი წელი მოგვეთმინა და მესის ვიყიდით. ხო? ეს ხუმრობით, მაგრამ რეალურად ამხელა ფულია, რა ეტყობა საქართველოს. ამიტომ, როდესაც ვიძახით, რომ საიდან უნდა დავასუბსიდიროთ სესხები 2 მილიარდ ლარზე მეტი, აი ამ ხალხის გათიშვით და მნიშვნელობა ჩაჟდებიან ამ სისტემაში, ისევ ძველები დარჩებიან, იგივეს გააგრძელებენ. ამიტომ ჩვენ გვთავაზობთ რეალურად სუფთა ძალას, ჩვენ გვთავაზობთ აი იმ შუალედურ გოლს, რომელიც თუ 10%-ით მაინც გავიდა, ვერცეც ვერ მიაღებინებს კანონს და აი ეს მოგშორდება. ესეთი აკეთებენ ფულს. მადლობა.